მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვილაპარაკებთ ჩვენ პროგრამირების ენებზე და ვილაპარაკებთ მათ შორის განსხვავებებზე, რომელ დარგში გამოიყენება და კიდევ პერსპექტივებზეც ვილაპარაკებთ. გადავხედავთ რამოდენიმე ერთ-ორ სტატისტიკასაც გადავხედავთ და საბოლოო ჯამში ვილაპარაკებ Python-ზე. ხო. ესე რომ ვთქვათ, არსებობს ესეთი იმპერატიული პარადიგმის პროგრამირების ენები, შეგვიძლია ესე ორ ნაწილად გავყოთ და არსებობს დეკლარატიული პარადიგმის პროგრამირების ენები. დღეს ჩვენ ახლა დეკლარატიული პარადიგმის პროგრამირების ენებზე ჩვენ არ ვილაპარაკებთ, დღეს ვილაპარაკებთ მხოლოდ იმპერატიული პროგრამირების პარადიგმის ენებზე და რას ნიშნავს, ესე იგი, რას ნიშნავს იმპერატიული პარადიგმა, ხო? ესე იგი, იმპერატიული პარადიგმა ნიშნავს, რომ ჩვენ, აი მაგალითად, კომპიუტერს, მოიცა ცოტა წინ, კი ბატონო, ჩვენ ესე იგი, კომპიუტერს ვეუბნებით რა გაგვიკეთოს, რაღაცას ხო ვავალებთ ჩვენ კომპიუტერს, ხო, პროგრამირების ენის გამოყენებით, რაღაცა ინსტრუქციების სახით, ჩვენ კომპიუტერს ვეურთიერთობებით და ვავალებთ რა გაგვიკეთოს, ხო? და აი რასაც ვთხოვთ, რომ კომპიუტერმა ჩვენ გაგვიკეთოს, ხო? აი მაგასთან ერთად ჩვენ ვეუბნებით, აი ეს როგორ უნდა გაგვიკეთოს, ანუ კონკრეტულ ინსტრუქციებს ვაძლევთ ამ პროგრამირების ენის გამოყენებით კომპიუტერს და ანუ კიდევ ერთხელ ვეუბნებით რა გაგვიკეთოს და როგორ უნდა გაგვიკეთოს, ანუ კონკრეტულ ინსტრუქციებს. ხო, ეს არის პროგრამირება, პრინციპში ხა პროგრამირება კაცმა მოთქვას რა არის და პროგრამირება არის კომპიუტერისთვის ინსტრუქციების წერის პროცესი პროგრამირების ენის გამოყენებით, ხო? და თვითონ კომპიუტერი რა არის? კომპიუტერი ესე კლასიკური გაგებით კომპიუტერი არის, ესე იგი, ეს სამი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ჩვენ არის ჩვენი, ესე იგი, ლეპტოპები, ანუ პერსონალური კომპიუტერები, სერვერები და ესე იგი, მობილური და სმარტფონები, მობილური, ესე იგი, ტელეფონები, ხო? ანუ ეს ფართო გაგებით, რაც არის კომპიუტერი და ესე ძალიან ესეთი თუ გავაფართოვებთ ამ გაგებას, მან შეიძლება მოხდეს ესეთი სპეციალიზირებული კომპიუტერები, რომლებიც რაღაცა კონკრეტულ საქმის გაკეთებაზე არიან დაპროგრამებული და ეს არის დაუშვათ შეიძლება იყოს სარეცხი მანქანა ან რაღაცა ავტომობილის, ანუ ისე ძრავის კონტროლის პროგრამა, ან შეიძლება ეს იყოს, რა ვიცი, ანუ მაცივარი, ან რაღაცა ესეთი, ესე ძალიან ფართო გაგებით თუ შევხედავთ ესე, ხო, არა კლასიკური გაგებით, პრინციპში კომპიუტერი არის ყველაფერი, რისი დაპროგრამებაც შეიძლება. ხო, ესე იგი, ეხლა ჩვენ ვილაპარაკებთ იმ საკითხზე, საერთოდ რატომ არსებობს ამდენი პროგრამირების ენა, ხო? რატომ არსებობს ამდენი პროგრამირების ენა, ამაზე მოკლე პასუხი, ესე ვთქვათ, აი ძალიან ისეთი მოკლე პასუხი, რომელშიც მთლად კარგად არ ჩანს, ანუ ესე იგი, ზუსტად რა იგულისხმება, მაგრამ ესეთი მოკლე პასუხი არის რა, რომ არ შეიძლება არსებობდეს ესე იგი, ერთი იდეალური პროგრამირების ენა. უფრო სწორად, უფრო რომ დავაკონკრეტეთ, რომელიც ყველანაირი საქმისთვის გამოდგება, ხო? ყველა საქმეში გამოგვადგება, ყველა მიმართულებით გამოგვადგება და მაგ მიმართულებებზე მე ვილაპარაკებთ კიდევაც კონკრეტული ენების შემთხვევაში და ესე იგი, ესეთი იდეალური პროგრამირების ენა არ შეიძლება არსებობდეს, რას ნიშნავს? ანუ შეუძლებელი იქნებოდა, რომ გადავხედოთ ზოგადად ესე იგი პროგრამირების ისტორიას და მათ შორის ენები როგორ შეიქმნა პროგრამირების ენები, აი მაგას რო გადავხედოთ, ანუ ჩვენ ანუ არ შეიძლება არსებობდეს, ეგ ნიშნავს იმას, რომ არ შეიძლება უბრალოდ ერთი ან რამოდენიმე ადამიანი დამჯდარიყო და ესეთი იდეალური პროგრამირების ენა, ესე იგი შეექმნა, ხო? იმიტომ რატომ? იმიტომ რომ ესე იგი პროგრამირების ენები იქნებოდა რის მიხედვით, ხო? ერთ-ერთი კრიტერიუმი რის მიხედვითაც პროგრამირების ენა იქნებოდა, რომ კონკრეტული საჭიროება იყო რაღაცა ესე იგი, რაღაცა მიმართულება არსებობდა და შეიძლება ახლაც არსებობს პროგრამირების, რომელშიც ეს კონკრეტული ენა, ჭირდებოდა კონკრეტული ენა, რომ შეექმნას, რომ ამ მიმართულებით ყოფილიყო ეფექტური, ხო? შესაბამისად, ეხლა იმ მოთხოვნებიდან გამომდინარე, დაუშვათ რაც ესე იგი, რასაც ესე იგი წაუყენებდნენ პროგრამირების ენას, იმ კონკრეტულ დროს, იმ კონკრეტული საქმის გასაკეთებლად იქნებოდა პროგრამირების ენა, ხო?
გარდა ამისა, ესე იგი, საერთოდ შეიძლება ისეც მოხდარიყო, რომ აი რაღაცა პროგრამირების ენა შეექმნა დაუშვათ ვიღაცამ ერთ აკადემიურ მეცნიერს, ესე რომელიც ეს უნივერსიტეტში რაღაცა თავისთვის, თავისი ახირებების, ესე იგი, თავისი ახირებების მიხედვით, ახირება ცოტა ისეთი თქვია, რომ იმას ესეთი ენა უნდა რომ შეექმნა რა და რომ თავისი იმისთვის შექმნა რაღაცა პროგრამირების ენა, რომელიც შეიძლება მოგვიანებით აღმოჩნდებოდა, რომ ეს პროგრამირების ენა, ესე იგი, კარგად აგვარებს რაღაცა საკითხს, ხო? აი რაღაცა მიმართულება მერე, ანუ ესე იგი, მერე შეიქმნა ესეთი მიმართულება, რომელსაც, ანუ ესე იგი, რომელშიც აი ეს ენა კარგად აგვარებს ბევრ საკითხებს, ხო? ამ მიმართულებით ესეთი მომენტია. მომენტიცა რომ ჯერ შეიძლება პროგრამირების ენა შექმნილიყო და მერე ესე იგი გაჩენილიყო ის მიმართულება პროგრამირებაში, რომელშიც ამ ენას გამოიყენებდნენ, ხო? ესეთი რაღაცას ხდებოდა. პირიქითაც ხდებოდა და ესეც ხდებოდა. ნუ ეხლა მე ესე შეგვიძლია კონკრეტული მაგალითი მოვიყვანოთ, რომ საერთოდ ბიზნესი ქმნის თავისი ინტერესებიდან გამომდინარე პროგრამირების ენას, ხო? მაგის კარგი მაგალითია, რაზეც მოგვიანებით ჩვენ ვილაპარაკებთ, ეს არის Golang-ი, ანუ Go. ეს არის ესე იგი Google-მა შექმნა ეგ და მაგაზეც ვილაპარაკებთ და თუ სწორად მახსოვს, მე მგონი Kotlin-იც ეს mobile development-ში გამოიყენება Kotlin-ი, მაგაზეც ერთ-ორ სიტყვას ვიტყვით. ეგ Kotlin-იც Google-ის შექმნილია, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ თუ სწორად მახსოვს ეგ არის. ხო, ეხლა ჩვენ ვაპირებთ რომ მაინც შევხედოთ, რომ აქ ესე იგი ვინმე რამეს არ იწერებოდეს, კი ბატონო, ხო და თუ რამე არ მოიწერე და აქ ხმა არ მესმის და ნუ დროდადრო შევხედავ ხოლმე მაგას. და თუ რამე იქნება, პრობლემა იქნება და რამე არ გამოჩნდება, მოიწერეთ. ხო, აქაც ისეთი არის, აქეთა კუთხეში ხა ალბათ მარჯვენა კუთხეში ჩანს ჩემი თავი. აქეთ დავტოვე ადგილი, მაგრამ ნუ არა უშავს. ეხლა ეს რა არის ხა? რას ვხედავთ ჩვენ ეკრანზე, ხო? ესე იგი, ჩვენ ახლა ეკრანზე ვხედავთ, რომ ეს არის პროგრამირების ენების რეიტინგი, მაგრამ პირდაპირ თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ეს ძალიან შეკითხვის ნიშანი დგას, რომ ეხა ეს ცხრილი რამდენად არის რელევანტური დღეს, იმიტომ რომ ესე იგი აქ არის ენების ტექნიკური მახასიათებლები, აქ არის რამდენი ელექტროენერგიას ხარჯავს, რამდენ დროს და რამდენ მეგაბაიტ ოპერატიული მეხსიერებას ჭამს კონკრეტული ენა, მაგრამ ეს არის რამოდენიმე წლის წინანდელი ჩატარებული, ესე ვთქვათ, რამოდენიმე იმის წინანდელი გაკეთებული, ესე იგი ეს გამოკვლევა, ესე რომ ვთქვათ, ანუ ესე ვთქვათ და გარდა იმისა, რომ ეს რამოდენიმე წლის წინანდელია, გარდა მაგისა, ეგ 27 ესე იგი ყველაზე ისეთი გამოყენებადი ენა რა. მე მგონი open source რომელიც იყო. ხო, open source რომელიც არ არის, თუ სწორად მახსოვს, ეგენები აქ ვერ მოხვდნენ. 27 ენა არის. თუ სწორად მახსოვს და გარდა იმისა, რომ ეს რამოდენიმე წლის წინ არის ჩატარებული, თუმცა რამოდენიმე წლის წინ ჩაატარეს, მერე კიდე ცოტა ხანში განმეორებით ჩაატარეს და იმ განმეორებით ჩატარებულმა, ანუ ესე იგი დაადასტურა წინა ჩატარებული გამოკვლევის შედეგები. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს Intel-ის პროცესორზე არის დათვლილი. თვითონ დათვლის მეთოდიკა როგორ დაითვალეს, ანუ ხო, ესე იგი მან რამოდენიმე შერჩეული იყო რამოდენიმე ესე იგი რამოდენიმე ამოცანა, სხვადასხვა ამოცანა და ამ სხვადასხვა ამოცანას, ასე იგი იმპლემენტაციას აკეთებდნენ ამენებით და მე უყურებდნენ რომელი ენა როგორი პერფორმატიული იყო, როგორ ასრულებდა, ესე იგი რა დროში, რა ენერგიას ხარჯავდა და რა მეგაბაიტ ოპერატიული მეხსიერებას ჭამდა, ანუ რა მაგრამ ეს იყო გაკეთებული Intel-ის პროცესორზე. და ეხა მაგის მერე მოხდა ესეთი რამე, რომ Intel-ის პროცესორს რაღაცა პრობლემები აღმოაჩნდა და ესე იგი უკვე მე თუ სწორად მახსოვს დიდი შემკვეთები დაკარგა Intel-მა ისა ფინანსურ ბირჟაზეც მე მგონი NASDAQ-ზე არის ლაპარაკი, მანდაც გაუფასურდა მაგის ესე იგი ისინი აქციები და ესე იგი გადავიდნენ დიდი შემკვეთები გადავიდნენ თუმცა ეს შეიძლება გადაამოწმოთ ეს ყველაფერი რასაც ახლა ვლაპარაკობ გადავიდნენ ესე იგი AMD-ის პროცესორზე
ამიტომ, ამის მიხედვით ამასთან ამ წყლის ამბავი ისიც არის, რომ აქ არ არის მაგალითად აქ ჩანს მარტო რომელია ყველაზე სწრაფი, რომელი არის ყველაზე ისა, რომელი ხარჯავს ყველაზე ნაკლებ ენერგიას, ხო? ზემოთ ყველაზე სწრაფებია, ქვემოთ უკვე იზრდება, ხო? მაგრამ აქ არ არის მაგალითად აქ არ ჩანს რამდენი ვაკანსია არის დღეს. აი ამ ენაზე როგორი მოთხოვნა არის ბაზარზე. აქ არ ჩანს მაგალითად, ესე იგი, რამდენად რთულია ამ ენის შესწავლა. აქ არ ჩანს მაგალითად გამოყენების სფეროები და ამიტომ ამ ყველაფრიდან გამომდინარე ეს მინდოდა რომ მაინც მეჩვენებინა ეს ცხრილი, იცოდეთ რომ ეს არსებობს. თუ დაგაინტერესებთ, ანუ ამას ქვია normalized global results რაღაცა ენერგიის და იმის დროის და იმ მეგაბაიტებთან დაკავშირებით normalized global results რო დასერჩავთ for და ეგრევე ამოგიგდებთ ისა Google არ არის პრობლემა იპოვით ამას თუ გაინტერესებთ ეს როგორ იყო ჩატარებული თუმცა კიდევ ერთხელ ეუბნებით რომ ეს შეიძლება რომ აქ უკვე ცდომილებები იყოს რა ეს ზუსტად ეს ციფრები აღარ იყოს სწორი იმ მიზეზებიდან გამომდინარე რაც გითხარით ხო ეხლა სანამ თვითონ კონკრეტულად ენების განხილვაზე გადავიდოდეთ მოდი ჩვენ ვნახოთ საერთოდ ესე იგი ესეთი ამბავი არის რომ ესეთი არის ტიობის ინდექსი არსებობს კიდევ ერთხელ შევხედოთ რამეს ხო არ იწერებით ახმა კარგად თუ არის მის ან გამოსახულება მოიწერეთ ხოლმე ეგრევე და შევხედავ მაგას ხო ეს არის ტიობის ინდექსი ესე იგი აქ რა სხვაგან ვიყავი მე მგონი აქ ვიყავი ხო ეს არის მარტში განახლებული ესე იგი ეს არის მარტში განახლებული მონაცემები და ეს რა არის ეს ტიობის ინდექსი ესე იგი search engine-ებიდან ესე იგი search engine ანუ აქ არის ლაპარაკი ვინ რას search-ავს ანუ ვინ რას search-ავს ხო ამაზე არის ლაპარაკი აქ არ არის ლაპარაკი ვინ რას იყენებს აი ვინ რას იყენებს მაგას ესეთ Stack Overflow-ზე დავინახავთ აქ და ამასაც შევხედავთ ერთი გადავავლებს თვალს ხო? აი ვინ რას search-ავს, ვინა დასერჩა მარტის თვეში, მაგაზე არის ლაპარაკი. პირველ ადგილას არის Python-ი, ესე იგი დასერჩილი 23 და 85%, აქ მეორე კოლონაში, ესე იგი არის მოიმატა 8%-ით და ეს ამაზე ახლა ბოლოს ვილაპარაკებ, განზრახ ესე გავაკეთე, ესე გადავწყვიტე, რომ Python-ზე ვილაპარაკო ბოლოს რა, რომ ესე იგი რატომ ხდება ეს ასე, რასთან არის დაკავშირებული მეორე დასერჩი არის C++, ხო? მესამე არის Java-ც იმატებს, მეოთხე არის C. და C კი 9.5-53% არის დასერჩვების, ხო? მაგრამ იკლებს -1.74% არის რა, რომ ესე იგი ტენდენცია არის კლების. შემდეგ არის C#, JavaScript-ი, თუ Go, რო გითხარით, რომ იმის ენაა მეთქი და Google-ის მიერ შექმნილი ენაა მეთქი და მე არის SQL-ი. SQL-ი ხა მეწეგან გითხარით, რომ არ ვილაპარაკებ დეკლარატიული პარადიგმის პროგრამირების ენებზე მეთქი და SQL არის დეკლარატიული პარადიგმის პროგრამირების ენა. და მე შეგიძლიათ ქვემოთ ჩამოხვიდეთ, მე აქ კიდე მეორე ცხრილია, აქ ხო, ესეთი ამბავია და ახლა კონკრეტულად Python-ზე რო შევიდეთ, აქ ჩვენ დავინახავთ რას, დავინახავთ აქ, რომ აი სადღაც აი Python-ი, ეს არის ესე იგი ისა რა, რომ აი როგორ იმატებდა და იკლებდა Python-ი რა, ესე რომ თქვა წლების მანძილზე და აქ ჩანს ესეთი რაღაცა, რომ 2018 წლამდე მეტნაკლებად ერთ დონეზე დგას Python-ი, ესე რომ თქვა, ახლა 2004-დან ცოტა მოიმატა და 2004-დან რომ მოიმატა, მე მეტნაკლებად ერთ დონეზე დარჩა 2018 წლამდე, ხო? მაგრამ 2018 წლის მერე აი ესე აშკარად ზემოთ მიიწევს, ხო? ესე ვთქვათ, აშკარად ზემოთ მიიწევს და 2025-ში აგერ კიდე აშკარად მომატებული არის და მაგასაც რა მოხდა ამ წლებში ზუსტად აი 2016-2018 წლებში და 14-დან მოყოლებული ის სტატიაც. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ხელოვნური ინტელექტის გამოჩენასთან ერთად, Python-ი ახლა ეგ კორელაცია მე ვერ ვიტყვი, რომ კონკრეტულად მაგის დამსახურება დაუშვათ აი ხელოვნური ინტელექტი რო გამოჩნდა და AI developer თუ გინდათ გახდეთ, Python-ი უნდა ისწავლოთ, ხო? ახლა მე მას ფაქტია, რომ კორელაცია არსებობს, რომ ემთხვევა, რომ ესე იგი, როგორც კი მაგ ეგ ისა როგორც კი ხელოვნური ინტელექტი ნელ-ნელა უკვე ესე ვთქვათ, ჰაიპი იწევა ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით, Python-ის პოპულარობაც იმატებს. ესეთი კორელაცია არსებობს, ხო?
კი ბატონო, ნუ ეხა ეს მე თქვენ ეს გაჩვენეთ, რომ ეს ტიობის ინდექსი რაც არის, კი ბატონო, ტიობის ინდექსი რაც არის, აგიხსენით რაც არის, ამას ხშირად იყენებენ თავიანთ კვლევებში, ხალხი საკმაოდ სანდო ის არის, ეს ტიობის ინდექსი, რაც არის ეს მონაცემები და ნუ ეს გასაგებია რომ რას სერჩავს ხალხი, ხო? რას ანუ search engine-ებში რა სერჩავენ, ხო? მაგრამ აქ ლაპარაკი ახლა თვითონ რას იყენებენ, ხო? ხალხი რას იყენებს, ხო? აი ეგ უკვე იცვლება აქ, ესე იგი და ამ შემთხვევაში, ესე იგი ყველა რესპონდენტებზეა საუბარი, გამოკითხული ყველა რესპონდენტებზე, ამჟამად რა ტექნოლოგიებს იყენებენ, ხო? აქ ეს JavaScript-ი არის პირველ ადგილას, HTML CSS-ი არის მეორე ადგილას, Python-ი არის მესამე ადგილას, თუმცა ძალიან ნაკლები არ არის ამაზე, ნუ კი 62-50 და 10% არის განსხვავება. SQL-ი არის 51 ადგილას. ნუ მაგაზე დღეს SQL-ზე ლაპარაკი არ გვინდა, მაგრამ ნუ ეგეც ისეთი, ანუ ესეთი დავუშვათ AI-ის მიმართულებით, აი პირველი რასაც აი თუნდაც ან ChatGPT-ს რო კითხოთ, ან ამე სხვა იმას რო კითხოთ, ან რა ვიცი ისე შეხედოთ რაც არის Python-ი და SQL-ი რა, ეგ არის რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ რა და მაგას თავისი მიზეზები აქვს, ესე იგი რატომ Python-ი და რატომ SQL-ი და SQL-ზე არა Python-ზე ნაწილობრივ მაგაზეც ვილაპარაკებთ, ხო? ნუ მე TypeScript-ი bash shell-ი, ესეთი ის არის, ამბავი არის, ნუ ეს ტერმინალიდან შეგიძლიათ რაღაცები აკეთო და Java არის, C#, C++, C, PHP და ასე შემდეგ. ნუ ქვემოთ უკვე. ეხლა თვითონ შეგვიძლია ჩვენ აქ ყველა რესპონდენტებიდან გადავიდეთ პროფესიონალი დეველოპერები რას იყენებენ, ხო? პროფესიონალი დეველოპერები რო შევხედოთ რას იყენებენ, უკვე Python-ი გადმოდის ესე ამ ადგილას და Python-ის ადგილას ესე იგი აღმოჩნდება იმის HTML, CSS, SQL-ი აღმოჩნდება და მე ესე თვითონ ესე რა ადგილები გაცვალეს რა ესე რო ვთქვათ რა. JavaScript-ი მაინც პირველზე რჩება ცოტა 2%-ით მოიმატა, ხო? სწავლება, ანუ ესე იგი learning to code, ანუ ისწავლო კოდის წერა, ხო? ამ შემთხვევაში Python-ი პირველ ადგილას არის რა. ესე რო ვთქვათ რა და ნუ other coders ეგ ესეთი ამბავი ახაც Python-ი არის პირველ ადგილას, მაგრამ ეგ ზუსტად არ ვიცი რას ნიშნავს. აქ სხვა კოდერებიო რო წერია ეგ ზუსტად არ ვიცი რას ნიშნავს, ხო? აქ შეგვიძლია ჩამოვიწყოთ database-ები, ანუ მონაცემთა ისენი, ხო? მონაცემთა ბაზები, ნუ აქ პირველ ადგილას არის PostgreSQL-ი, ნუ რაც ესეთი ძალიან ესეთი ძლიერი მონაცემთა ბაზა არის, MySQL, SQLite და შემდეგ ნუ შეგვიძლია ხა cloud პლატფორმები, ესენი უკვე იმდენად აღარ გვაინტერესებს. მე აქ framework-ებზე არის ლაპარაკი, Node.js-ი არის Node.js-ი არის JavaScript-ი უნდა იცოდეთ, რომ Node.js-ი იყენოთ React-ი და ნუ აქ რაღაცები არის. მე რამაც გამაგვირვა ეს იყო, რომ ესეთი Flask-ი უფრო ზემოთ იყო ვიდრე Django. Flask-ი ესეთი ის არის რა, Django-ს უფრო ესეთი რთული და ესეთი უფრო დიდი პროექტებისთვის უფრო არის Django. მზა ფუნქციონალებს თავაზობს და Flask-ი არის ესეთი ყველაზე მარტივი Python-ური framework-ი, ესე რომ ვთქვა და ეს გამიკვირდა, მაგრამ რავი, ეთყობა ეგრეა, რა ვიცი, ანუ რაღაცა ახსნა მე მაქვს ჩემთვის და შეიძლება მე მაგაზეც ვილაპარაკოთ რატომ Flask-ი, ხო? კი ბატონო და არა Django. მაგაზე ნუ ქვემოთ რა გაიყო, არ შემიხედია. ხო, ნუ ეს კაი, ეს ხო ეს embedded ტექნოლოგიები ეს ის არის რა, ეს ზუსტად მაცივრები და ისა რა ქვია იმას, აი მაცივრები და სარეცხი მანქანები და რაღაცები როუტერებზე ხო ის არის რაღაცა პროგრამები არის ხო გაშვებული და ეგეთი ამბავია. ხო, ეხლა ჩვენ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს იმას, ხო? ესე იგი, ეხლა დავიწყოთ ესე რა. ზუსტად ახლა embedded სისტემებზე მაცივრებზე და იმებზე რომ ლაპარაკობდით, ესე იგი, ნუ ეხლა ჩვენ უნდა დავიწყოთ ენების შეფასება რაღაცა კრიტერიუმების მიხედვით, ხო? აი წარმადობას რომ ვიძახი მე აქ წარმადობაზე რომ აქ ლაპარაკი, ხო? ნუ პრინციპში წარმადობა არის პერფორმატიულობა, ნუ იქ რას ტექნიკური მახასიათებლები, რამდენად სწრაფია ენა, ნუ ის რაც წეგან ვილაპარაკეთ, ხო? რამდენად სწრაფია, რამდენ ენერგიას, ესე იგი, ხარჯავს, ანუ ამ საქმის ელექტროენერგიას ხარჯავს ამ საქმის გასაკეთება და ეგ ერთმანეთთან დაკავშირებულია, ანუ რა, ეგ რამდენად სწრაფია და რამდენ ენერგიას ხარჯავს, იმიტომ რომ თუ სწორად მახსოვს, ხა შეიძლება შევცდე, რომ ესე იგი ენერგიის ჩვენ შეგვინდა დავთვალოთ, რომ რამდენ ენერგიას ხარჯავს, ენა მე მგონი, ესე იგი სისწრაფე უნდა გავამრავლოთ სიმძლავრეზე.
თუ შეიძლება მეშლება, ანუ ეგენი ერთმანეთთან დაკავშირებული, ანუ რამდენ ენერგიას ხარჯავს და ესე იგი რამდენად სწრაფია ენა, ხო? ეგ ერთმანეთთან დაკავშირებულია, მე მგონი ეგ ну თუ ის ზუსტად აღარ მახსოვს ფიზიკის ფორმულა ის რომელია, მაგრამ ის შეგიძლიათ ნახოთ ეგ არ არის პრობლემა. ну გამოყენების სფეროები, ვაკანსიების რაოდენობა, შესწავლის სირთულე, ასე გამოყენების სირთულე, ანუ რამდენად რთულია რომ შეისწავლო ენა, ну რამდენად რთულია გამოსაყენებლად, ანუ რამდენად დიდი დრო მიაქვს და ძალისხმევა დეველოპერისგან, როცა ამ ენის გამოყენებით აკეთებ კონკრეტულ საქმეს, ну community, ну ეს ისე ყველაზე ისეთისაა, მაგასაც მნიშვნელობა აქვს ისე რაღაც კუთხით. კოდის რაოდენობა. კოდის რაოდენობაში ესე იგი, ну ზოგადად შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ანუ აი უკვე რამდენი კოდია დაწერილი ამ ენაზე, ესე რომ ვთქვათ, ანუ ესე უხეშად რომ ვთქვათ, მაგრამ უფრო აქ მნიშვნელობა აქვს, ესე იგი რამდენად დიდი პროექტები, რამდენად არის გამოყენებული, დიდი პროექტების გაკეთების დროს, აი მაგათ არის ესეთი ტექნოლოგია, მაგათაც ესე იგი რომ ვინც იცის ახლა ცოტა პროგრამირება, ის მიხვდება და ვინც არ იცის, ანუ ხა დაუშვათ იმისთვის ხა მაგის ახლა ცოტა ესეთი მომენტი იქნება, მაგრამ ისე ორი სიტყვით რომ ვთქვათ, აი მაგათაც დოკერი და ესე იგი კუბერნეტსი დაწერილი არის Go-ზე, Golang-ზე. და ანუ ეგ იგულისხმება ხა C++-ზე იმდენი რაღაცა არის დაწერილი, ну რა ვიცი, ხო და პერსპექტივები, ну პერსპექტივები აქ მე მაგაზეც ვილაპარაკებთ კონკრეტულ შემთხვევაში, ვინ იყენებს, რაში იყენებენ და ну პერსპექტივებზე ცოტა იქიდან გამომდინარე შეგვეძლო ესე იგი რაღაცა გვეთქვა, რომ იქ რო იყო კლება და მატება, ხო? TOB-ზე რო იყო ტენდენცია რო ჩანდა, მაგრამ ეგ არის ყოველთვეში იცვლება ეხა, ხო? ეხა ეგ ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა შევხედოთ, ხო? ამდენი პროცენტი მოიმატა, ამდენი მოიკლო, ხო? იქ TOB-ის ინდექსზე რო ნახულობთ. ხო, კი ბატონო, ეხა აქ ესეთი ამბავი არის. ესე იგი, ეხა აქ ჩვენ უნდა გავარჩიოთ, ესე იგი, ზუსტად ესეთი რაღაც შემთხვევით, ესე სიმბოლურად ესე გამოგვივიდა, რომ embedded, ანუ ჩაშენებულ აპლიკაციებზე შევხედეთ ბოლოს, Stack Overflow-ზე, სხვადასხვა Stack Overflow ძალიან საიმედო და სანდო წყარო არის, მაგას შეგიძლიათ ენდოთ. ნებისმიერ გინდ სხვა კოდის გადებაგებასთან დაკავშირებით, ან რამე როგორ კეთდება იმასთან დაკავშირებით, საკმაოდ მკაცრი კონტროლი, მკაცრად აკონტროლებენ იქ ვინც არიან ისინი, ადმინები თუ რაც ქვია მაგათ და საკმაოდ ძალიან ხარისხიანი, ესე იგი სანდო ინფორმაცია არის ხოლმე Stack Overflow-ზე. თუმცა ცოტა რთულად იკითხება რა, ესე რომ ვთქვათ რა. ხო, კი ბატონო, ეხა აქ რაზეა ლაპარაკი? C-ს ხედავთ, აქ მე არის Rust და მე არის C++. ну, ეხა აქ C არის ენა, ზუსტად რომელიც, ну, ჩაშენებული აპლიკაციების შემთხვევაში არის ძალიან სწრაფი, ძალიან პერფორმატიული, ну, წარმადობის კუთხით რო შევხედოთ ახლა C-ს, ну, აქ სამივე თითქმის, ну, C ამ ორივეზე, ესე იგი, აქ C არის ყველაზე სწრაფი, Rust და C++ არის, მაგრამ ამათ შორის იმდენად მცირე განსხვავებაა, რომ C-სწრაფის კუთხით თითქმის ერთი და იგივენაირად, ესე იგი, პერფორმატიულები არიან, ხო? გამოყენების სფეროებს ხარ, რაც შეეხება C-ს, დაუშვათ, გამოვიყენებთ ჩვენ ჩაშენებული აპლიკაციების შემთხვევაში, Rust-იც შეიძლება რომ გამოყენებული იყოს ჩაშენებული აპლიკაციების შემთხვევაში და ესე იგი C++-იც, მაგრამ ესე იგი ისეთ მომენტებში, ანუ ესე იგი მან რაზეა ლაპარაკი, რომ აი Rust და C++ უფრო Rust უფრო ეკონკურენტება C++-ს, ესე იგი ვიდრე C-ს. და ანუ Rust-ის ახლა ესე რომ ვთქვათ, აქ C და C++-ი ყველაზე ძველია, 1970-იანი წლების დასაწყისში შექმნეს, C++ მგონი 84 წელს შეიქმნა და ესე იგი Rust-ი შეიქმნა 2009-დან თავიდან ცოტა 2008-ში შეიქმნა მე მგონი, მაგრამ რასაც ვქეთ დღევანდელი, რასაც ესე იგი დღეს რასაც Rust-ი წარმოადგენს, ეგეთი Rust-ი მე მგონი უკვე 2014-დან გვაქვს რა. და ესე იგი აქ რაზეა ლაპარაკი, რომ ესე იგი Rust-ი უფრო არის, ესე იგი შეიქმნა, ну, ეხლა მე არ ვიცი იმათ თავში რა ხდება, რას ფიქრობდნენ ისინი, ვინც ესე იგი მაგას ქმნიდნენ, მაგრამ ეხლა ისი არის, რომ ესე იგი უფრო არის C++-ის კონკურენტი, ვიდრე C-ის კონკურენტი რა.
და ესე იგი თვითონ Linux-ის kernel-ზე, ეხლა მე მგონი 2022 წელს დაამატეს, ესე იგი C-სთან და assembler-თან ერთად, ნუ assembler-ზე აქ არ ვილაპარაკებთ, დაამატეს Rust-ი, ანუ რა. და ესე იგი ახლა დავუშვათ Rust-ის უპირატესობა რა არის, ხო? მაგალითად C++-თან შედარებით და ნუ C-სთან შედარებითაც, ნუ თლად რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში თლად C-ის კონკურენტი Rust-ი ვერ არის. უფრო სწორად ყველაფერი იმის კეთება, რის იკეთება შეიძლება C-ით და C++-ით, შეიძლება ვაკეთოთ Rust-ითაც. ოღონდ რაღაც შემთხვევებში, აი უყურეთ როგორი მომენტია Rust-ის უპირატესობა რა არის, ხო? Rust-ის უპირატესობა არის, რომ მეხსიერებასთან დაკავშირებით, ესე იგი, მიმართებაში არის უსაფრთხო, ესე იგი, C-სგან და C++-ისგან განსხვავებით და Rust-ზე ბოდიშით Rust-ზე წერა, ბოდიშით მაპატიეთ, Rust-ზე წერა C-სთან და C++-თან შედარებით არის, ესე იგი, ძალიან შედარებით არის ძალიან ადვილი, ხო? და ნუ ესე იგი Rust-ი ისეთივე კომპაქტურია, დამუშავოთ როგორც C, C++-ი ძალიან დიდია, ანუ რა, ესე ვთქვა, ძალიან ბევრი რაღაც ისწავლა გიძებთ, როცა C++ სწავლობთ. მაგრამ აი, წეღან მე ვთქვი, რომ აი რაღაც შემთხვევებში მეთქი, მაინც ჯობია რომ C-ზე დაიწეროს რაღაცეები მეთქი. ხო, აი როგორი მომენტი არის, იცით რომ Rust-ი რომ მარტივია C-სთან და C++-თან შედარებით, ხო? აი როცა აი კონკრეტულ შემთხვევებში C-ს მაგერად Rust-ს ვიყენებთ და იყენებენ, ხო? Rust-ი კარგავს მაგ ადვილი რომ არის მაგ მომენტს, ანუ რა, უფრო მეტი კოდის წერა გიწევს კიდე, ესე იგი Rust-ზე, ესე რომ ვთქვათ, ხაზების რაოდენობას რო შევხედოთ რა. ხო, ნუ ეხა გამოყენების სფეროები ვთქვით, რომ ესე იგი Rust-ი, ნუ ახლა C++ იყენებენ თამაშების engine-ების შექმნაში რა. და თამაშების engine-ების შექმნა შეიძლება ნუ Rust-ზეც რა. ყველაფერი იმის კეთება, რაც კეთდება C++-ზე, C++-ით შეიძლება რომ ვაკეთოთ Rust-ითაც. ესე იგი, ესეთი ამბავი არის რა. ნუ ბევრ სფეროში გამოყენება, ხა Rust-ს ხა back-end development-ისთვისაც იყენებენ. ხო, ნუ მაგრამ ახლა ძირითადი გამოყენება მაინც C++-ის C++ ეკონკურენტება რა, ესე რომ ვთქვათ რა. ახლა ვაკანსიების რაოდენობას რაც შეეხება, ხო? ესე იგი, ვაკანსიების რაოდენობასთან დაკავშირებით, ანუ ესე იგი, ყველაზე მეტი ამათ შორის ვაკანსიები არის C++-ზე. ანუ ზოგადად ხა რა უპირატესობა აქვს ესე Rust-ზე ამბობენ ესეთ რამეს რომ შეიქმნა, იმიტომ რომ ყველაფერი დანარჩენი მოძველდაო. მაგრამ ესე იგი ზუსტად ეგ ამბავი არის რომ Rust-ი ახალი შექმნილი რო არის, ბევრი კოდი არ არის დაწერილი Rust-ზე, ხო? და ძალიან ბევრი კოდი არის C++-ზე დაწერილი და C++-ზე იმდენი კოდია დაწერილი, რომ ესე იგი საერთოდ რომ მომდენო რამოდენიმე ათეული წელი რომ ესე იგი კოდი არ დაიწეროს C++-ზე, ხო? რაც უკვე დაწერილია, იმას ხომ მოვლა და ის ჭირდება, ხო? მიხედვა ჭირდება და C++ დეველოპერს ყოველთვის ექნება საქმიანობა, ხო? აი Rust-თან დაკავშირებით ცოტა მაინც აი როგორც Rust-ი მაინც როგორც მეორე ენა, ისე განიხილება, რომ იცი რაღაცა ენა და Rust-იც იცი რა და Rust-ს იყენებ იმ შემთხვევებში, როცა ჭირდება ძალიან მაღალი წარმადობა რა, ესე რომ ვთქვათ და არის მაგის საშუალებები, მათ შორის ანუ Python-იდან, ანუ ესე იგი Rust-ის გამოყენების, ესე რომ ვთქვათ. ხო, C-ზე ვაკანსიების რაოდენობა, ნუ დასერჩვის კუთხით როგორც ნახეთ, ესე იგი შემცირების ტენდენცია იყო და რაც ესე იგი აბსოლუტურად ნორმალურია C-სთან დაკავშირებით, ესე რომ ვთქვათ, ხო? კი ბატონო, ნუ ჩაშენებული აპლიკაციებისთვის გამოიყენება სამივე და გარდა მაგისა, ნუ ახლა თამაშებიც ვახსენეთ, ესე იგი აქ back-end-იც ვახსენეთ და რავი კიდე ძალიან ბევრ სფეროში გამოიყენება. გამოყენების შესწავლის სირთულე, ხო? შესწავლის სირთულე, ესე იგი, რა თქმა უნდა, ესე იგი, ხა გაცილებით უფრო ადვილად შესასწავლი არის C და Rust-ი. ნუ აქ ხა მანდ ვიდრე C++-ში ბევრია სასწავლი, ძალიან ბევრია სასწავლი და მაგითო ანუ რა, რაოდენობრივად და Rust-შიც ისე ძალიან ბევრი არ არის სასწავლი, ისე როგორც C-ში არ არის, ძალიან კომპაქტურია და ძალიან პატარა ენები არის რა. ნუ მაგას თავისი ის აქვს, რომ ყველაფრის წერა გიწევს ხელით. ნუ ეს როგორი პროგრამირება გირჩევნია, შენ რო წერო ყველაფერი ხელით, თუ უკვე რაღაცა მზა, ესე იგი
ხა არ მინდა ხა ეს კლასებზე და იმებზე ვილაპარაკო და რაღაცა მზარ საშუალებები ვილაპარაკო და ნეისა მზარ საშუალებებით წეროთ კოდი, ხო? ანუ ეგ ის არის, ეგ მომენტი არის, როგორ გირჩევია კოდის წერა. ერთი წამით შევხედავ, ხმები მესმის და ხო, კი ბატონო, ლაივია, კი ბატონო. მადლობა ანი, მადლობა თაკო და მადლობა დენი ტარგი თუ სწორად წავიკითხე, მოდიშით. ხო, კი ბატონო, ესეთი ამბავი არის და ხო, დავუბრუნდით ისევ ამას და ეხლა ჩვენ გადავიდეთ, ესე იგი, ჩვენ გადავიდეთ, ხო, ანუ პრინციპში ხო, გამოყენების სირთულე, შესწავლის სირთულე არის ნამდვილად სამივე შემთხვევაში. ნუ ეხლა ესენი არის დაბალი დონის პროგრამირების ენები რა. დაბალი დონის პროგრამირების ენა ნიშნავს, რომელიც უფრო ახლოს არის hardware-თან. ნუ რკინას ეძახიან პროგრამისტები ჟარგონზე ეძახიან რკინას მაგას რა. და რაც უფრო ახლოს არის ენა hardware-თან, ესე იგი, მით უფრო მეტ რაღაცისთვის გიწერს ყურადღების მიქცევა შენ, როგორც დეველოპერს და რაც უფრო აბსტრაქტულია ენა, რაც უფრო მაღალი დონის პროგრამირების ენა, მაგალითად როგორც Python-ია, მით უფრო ნაკლებ რაღაცაზე გიწერს ყურადღების მიქცევა რა, მაგრამ მაგის საფასური არის წარმადობა, ესე იგი ესენი არის ძალიან პერფორმატიული ენები და ესე იგი Python-ი არის ძალიან ესეთი ნელი ენა, რაზეც მე ვილაპარაკებ, მაგრამ ყოველთვის ნელი არ არის Python-ი და მაგ შემთხვევასაც განვიხილავთ. რა, როდის არ არის ისეთი ნელი. მანქანაზე გაშვებულია ნელი. ხო რა, ნუ კაი, მაგებზე ხა წინ არბილა რომ გადავხვდეთ და ისე ვილაპარაკოთ. ხო, კი ბატონო, გამოყენების სირთულე, ნუ community ხა ამენებს ხა აქ ესეთი ამბავია რომ ხა C-ს ეძახიან დინოზავრების ენას, ნუ ესეთი C developer-ი ნუ იპოვო ხა, ხო? ესე ნუ community-ზე მაქვს ლაპარაკი. ას ჩემი წარმოდგენით ესეა რომ საკმაოდ ასაკოვანი ხალხი არის C-ს community-ში, იმიტომ რომ 72 წელს შეიქმნა, ხო? C როგორც პროგრამირების ენა და ესე იგი შესაბამისად, ანუ უფრო და უფრო ნაკლები ხალხი იყენებს, უფრო და უფრო მეტად იყენებს ხალხი აბსტრაქტულ ენებს და შესაბამისად არის დიდი community. Community-ს ისა დიდი community არ აქვს კი არა, community არის ცოტა ასაკოვანი, ესე რომ ვთქვათ. საერთო ჯამში რომ ვთქვათ, ხო? რაოდენობით არ მინახია სერიოზში ხელა community აქვს და რა აქვს, სავარაუდოდ ხა აკლდება C-ს community მცირდება, ესე რომ ვთქვათ რა. C++ community რა თქმა უნდა community შეკითხვა არ არის C++-თან შედარებით, ბევრი სწავლობს C++, წეღან იქ იმაშიც გამოჩნდა, ხო? რაც ვნახეთ დიოგის კვლევებში და community-ის პრობლემა არ აქვს. Rust-ის შემთხვევაში საქმე გვაქვს ცოტა უცნაურობასთან. ესე იგი, community-ის კუთხით. ესე იგი, Rust არ ყავს დიდი community, მაგრამ ესე იგი, ვინც არის, ესე იგი, Rust developer-ი და ვინც Rust-ზე, ესე იგი, Rust-ზე წერს კოდს, ესე ამბობენ, ვინც Rust-ი ცადა და გამოუვიდა, ყველანი აღმერთებენ Rust-ს. აღმერთებენ ცოტა ისეთი ნათქვამია. აი ძალიან აი ფანატიკოსი ისინი ყავს Rust, ანუ შეიძლება დიდი community არ ყავს, მაგრამ აი ესეთ რაღაცა გამიგია რა Rust-ზე რა. მე თვითონ Rust-ი არ ვიცი. ხო, კი ბატონო, ესეთი ამბავი არის, კოდის რაოდენობა როგორც თქვით, ნუ C-ზე და C++-ზე იმდენი კოდია დაწერილი, რომ არც ვიცი და ეგ არის საფასური, ანუ ხო? ეხლა Rust-ი ყველანაირ იგივე პერფორმატიულობა Rust-ის შემთხვევაში შეიძლება მიაღწიო, ესე იგი, იგივე პერფორმატიულობას შეიძლება მიაღწიო, ისე რომ უფრო ადვილად წერო კოდი. მაგრამ მაგისი საფასური არის ის, რომ ზუსტად ანუ გვიან რომ შეიქმნა Rust-ი და ანუ სხვა ენების კარგი თვისებები რო აიღეს და Rust-ში გადმოიტანეს, ხო, ამასობაში იმ სხვა ენებზე კოდი ხო დაიწერა, მათ შორის C-ზე და C++-ზე. შესაბამისად, ანუ ეგ ესეთი იდეალური ენა მაინც არ არსებობს, ხო? იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ რომ ანუ წარსულის გამოცდილება გავითვალისწინეთ და აგერ გვიან შევქმნით ენა, აი გვიან რო შევქმნით, მაგრამ იმ ენებზე ბევრია დაწერილი კოდი და ამ ენაზე არ არის დაწერილი კოდი. იმიტომ ვაკანსიები რომელ ენებზეც ბევრი კოდია დაწერილი, იმაზე არის, ამაზე არ არის, იმიტომ რომ რაიმე დიდი პროექტი არ არის გაკეთებული. ყველაზე დიდი პროექტი Rust-ზე რაც არის გაკეთებული არის თვითონ Rust-ი, ანუ რა, ესე რომ ვთქვათ. ხო, და პერსპექტივები, ნუ პერსპექტივები ახლა აქ ესეთი მომენტია, რომ პერსპექტივები ხა
პერსპექტივები ვთქვი, რომ C-ზე და C++-ზე იმდენი ენაა დაწერილი, ის იმდენი კოდია დაწერილი მეთქი, რომ მომდენო რამოდენიმე ათწლეული იქნება მეთქი, სამუშაო მეთქი, ხო, პერსპექტივასაც შეეხება და თვითონ Rust-ის პერსპექტივებს რაც შეეხება, ამას წინათ გავიგე, რომ რომელიღაცა ფრანგულმა ინსტიტუტმა და ერთ-ერთმა ამერიკულმა ტექნოლოგიურმა ბიზნესმა აღარ მახსოვს ზუსტად ეგ დასერჩეთ თუ გინდათ, არავინ ChatGPT-ს კითხეთ და აუცილებლად მაგას დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებთ. ესე იგი, გააკეთეს ესეთი კონვერტაციის მექანიზმი, რომ 80,000 ხაზი დაწერილი კოდი C-ზე და C++-ზე თუ მარტო C-ზე აღარ მახსოვს, ესე იგი გადააკონვერტირეს Rust-ში. ანუ 80,000 ხაზი დაწერილი კოდი. ეს ძალიან დიდი ამბავია, მაგრამ ეს არ არის მაინც ის შედეგი, რაც ჯერ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დამთავრდა C და C++-ი და აწი უნდა ვწეროთ კოდი Rust-ზე. ანუ ეგ მომენტი არ არის. მაგრამ ნუ დაიწყო უკვე მაგაზე ფიქრი, იმასაც აღნიშნავ, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ Linux-ის kernel-ზე ასამბლერთან და C-სთან ერთად დაამატეს Rust-ი და ნუ საერთო ჯამში ესე რომ ვთქვათ, სხვა უპირატესობებთან ერთად რაც Rust-ს აქვს, მე ვფიქრობ, რომ ანუ არც ისე ისა მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად Rust-ი ეხა Rust-ზე ძალიან ისა ზელი ანუ სამუშაოს პოვნა, მაგრამ ეგ აუცილებლად შეიძლება დროთა განმავლობაში. მე ასე მგონია. ერთი შევხედავ კიდე აქ, რაიმე სხვა არ ამბობენ. კი ბატონო, ძალიან კარგი. ხო, აქ რა ხდება კი გადავიდეთ ხა შემდეგ სლაიდზე Java და C#, ესე იგი. ნუ აქ ახლა ისიც თქვა შეიძლება, ნუ წინა შემთხვევაში აქ თუ იყო, აქ ახლა ესეთი ის არის, უნდა მარტივად ვიტყვი რა, რომ ეს არის კომპილირებული ენები, ეს კომპილაცია რას ნიშნავს? ეს არის ესე იგი ბოდიში ვირტუალურ მანქანაზე რო ეშვება ისეთი ენები, Java და C# და მე კიდე ბოლოს ვილაპარაკებ ინტერპრეტირებულ ენებზე, რაც არის Python. ეხლა რა განსხვავება ინტერპრეტირებულ ვირტუალურ მანქანაზე არ ვილაპარაკებ, ეგ ცოტა ისეთი თემაა, მარტივად უცებ რო ვთქვათ, ანუ კომპილაციას და ესე იგი ინტერპრეტაციას შორის რა განსხვავებაა, ხო? სხვათა შორის ენების პერფორმატიულობა მაგაზეც არის დამოკიდებული. ესე იგი წარმოვიდგინოთ, რომ ესე იგი ჩვენ გვაგვუნდა გადავთარგმნოთ ერთი გვერდი რაღაცა უცხო ენაზე, ინგლისურად არის რაღაცა ტექსტი და ჩვენ უნდა გადავთარგმნოთ ქართულად, ხო? ესეთი ინტუიციურ იმას ვაკეთებ, ხო? შედარებას, ხო? ესე იგი, ხო, ეგ ბოდიში ჯერ საერთოდ რატომ უნდა გადავთარგმნოთ? იმიტომ რომ პროგრამირების ენას პირდაპირ არ ესმის კომპიუტერს. კომპიუტერს ესმის ნულიანების და ერთიანების ენა. და აი რო ჩვენ რაღაცა კოდს დავწერთ, ხო, პროგრამირების ენაზე, ის მერე მაინც საბოლოო ჯამში იმას კომპიუტერი ხედავს როგორც ნულიანებს და ერთიანებს, ხო? შესაბამისად, ანუ ხო, ესე იგი ამათ ჭირდებათ ამ ენებზე ჩვენ რო ვწერთ, ანუ ესე იგი მაგათ ჭირდებათ კიდე კომპიუტერისთვის რომ გადაითარგმნონ ის ნაწერები ტექსტები, ტექსტის სახით რასაც ვწერთ ჩვენ კოდს, ის კიდევ კომპიუტერისთვის გასაგებად უნდა გადაითარგმნოს. ნუ ესეთი რაღაცა რო ვთქვათ რა, ანუ არის უბრალო იუზერი, ესე სუსუ გარეთ, არის უბრალო იუზერი, რომელიც რაღაცებს აკლიკებს, მაგალითად კომპიუტერში ან საიტზე რაღაცებს იმებს ღილაკებს აჭერს ხელს, იმის უკან რაღაცა კოდი მუშაობს და ის კოდი მე კიდე ითარგმნა კომპიუტერისთვის გასაგებად. ძალიან უხეშად რო ვთქვათ, აი ესეთი ფენებია რა, რო ვთქვათ რა. ესე რომ წარმოვიდგინოთ, უხეშად, თქო და მან კიდე ბევრი რამე ხდება და ეს თვალ ისე ზუსტი ის ნათქვამი არ არის, მაგრამ ნუ რა მნიშვნელობა აქვს. ხო, კომპილაცია ნიშნავს რას? კომპილაცია ნიშნავს ესეთ რაღაცას, რომ ესე იგი ხშირად იყენებენ ესეთ იმას, ესე იგი ესეთი ის არსებობს მიდგომა, ვინც სწავლობს ესე იგი მთარგმნელი, პროფესიონალი მთარგმნელი ვინც არიან, ისინი აკეთებენ ესეთ რაღაცას, რომ ჯერ მთლიან გვერდზე ტექსტს წაიკითხავენ, კონტექსტი რო გაიგონ და მთლიანად წარმოდგენენ რომ შეიქმნიან, მთლიანად წაიკითხავენ და მერე იწყებენ თარგმნას. და აი ეს არის კომპილაციას გავს ეს პროცესი რა, რომ ტექსტი მთლიანად წაიკითხე და მერე ერთიანად იწყებ იმას თარგმნას, ხო? და ინტერპრეტაცია არის ესეთი მომენტი, რომ ინტერპრეტაცია შეგვიძლია შესის შეხედოთ, რომ წერტილიდან წერტილამდე თითო წინადადებას რო თარგმნის ადამიანი რა და ინტერპრეტაციის დროს, ანუ ინტერპრეტირებული ენები არის უფრო ნელი. გარკვეული მიზეზების გამო რა, ესე ვთქვათ, უცებ მინდოდა მეთქო კომპილაცია და ინტერპრეტაცია ესე ინტუიციის დონეზე. ეხლა ვირტუალური მანქანაზე რო ეშვება, ვირტუალური მანქანა არის ესეთი რაღაცა, რომ ერთი რაღაცა, რასაც ვირტუალური მანქანა ცდილობს რომ გააკეთოს, არის რომ საუკეთესო თვისებები აიღოს ინტერპრეტაციიდან და კომპილაციიდან. მაგას ესე იგი არის ესეთი ისეთი შეგიძლიათ მე ნახოთ just in time კომპილაცია, ანუ
just in time კომპილაცია, ეგ შეიძლება ნახო და ну, ბევრ რამეს ასახავ ვირტუალურ მანქანაზე რო ეშვება ენა, ესე იგი ვირტუალური მანქანა არის რა? ანუ hardware-ი რაც არის კომპიუტერი, ხო? კომპიუტერის hardware-ი რაც არის, ну, პროცესორი, ოპერატიული ეს უხეშად რო ვთქვათ, პროცესორი, ოპერატიული მეცნიერება და hard drive-ი რაც არის, ესე რო ვთქვათ და ესე რო წარმოვიდგინოთ hardware-ი, hardware-ზე შეიძლება იყოს გაშვებული ერთი ოპერაციული სისტემა. რაც არის Windows-ი, შეიძლება იყოს Linux-ი, შეიძლება იყოს, ესე იგი ისა, ხო? რა ქვია იმას, Windows-ი, Linux-ი და macOS-ი, ხო? და აი როგორ რაღაც არის ცი ერთ hardware-ზე შეიძლება იყოს გაშვებული ერთი ოპერაციული სისტემა. ან შეგიძლიათ გააკეთოთ ისე რომ ან ორივე Windows-ი და Linux-ი გქონდეთ და აი და ჩართვის დროს კომპიუტერის ჩართვით აირჩიოთ რომ ან ერთი გაიშვას ან მეორე. მაგრამ ვირტუალური მანქანა აგვარებს იმას რომ მაგალითად იმის Windows-ის შიგნით შეგიძლიათ რომ ვირტუალური მანქანა გქონდეთ და იმაზე გქონდეთ გაშვებული ისა Linux-ი, ხო? და ვირტუალური მანქანა რას აკეთებს? ვირტუალური მანქანა აკეთებს ქმნის იზოლირებულ სივრცეს, ესე ვთქვათ, და ქმნის hardware-ის იმიტაციას, რომელზეც დაუშვათ, მერე თქვენ კიდე შეგიძლიათ გაუშვათ ისეთი რაღაცა, რაც არ ეშვება Windows-ზე და ეშვება მარტო Linux-ზე, ხო? და გარდა ამისა კიდე ვირტუალური მანქანა იზოლირებას რო უკეთებს ამ ყველაფერს, მან უარყოფითი დადადებით მხარეები აქვს, რომ რესურსებს შუაში ჭრის, შუაში რა რესურსებს ორად ჭრის და რაღაცა ხო და გარდა მაგისა კიდე ის არის რა უპირატესობა ის არის რომ იზოლირებული სივრცე რო არის უსაფრთხო ანუ რა ვერავინ ვერ შეუტევს ესე რომ ვთქვათ ვირტუალურ მანქანას ისე როგორც სხვა შემთხვევაში სხვა რაღაცას შეუტევდა ხო იზოლირებული სივრცეს ну ახლა მაგას დიდი ლაპარაკი არ გვინდა Java და C# ორივე ეშვება ვირტუალურ მანქანაზე და ესე იგი მეტნაკლებად Java-თი და C#-ით ძალიან გვანან ერთმანეთს და შეიძლება იგივე რაღაცების კეთება ანუ აქ მე ისე მაქვს გაკეთებული რომ ერთმანეთს რო კონკურენტებიან დაახლოებით იმის მიხედვით მაქვს თავმოყრილი ენები ერთი წამით შევხედოთ C++-ის მე არ ვიცი C++-ი, მაგრამ ესე იგი C++-ის შესწავლას სავარაუდოდ ძალიან ისეთი შრომატევადია და დიდი დრო სჭირდება. თუ ლაპარაკი არის, რომ ესე იგი პროგრამირების საფუძვლების შესწავლაზე მხოლოდ პროგრამირების საფუძვლების შესწავლას მეტნაკლებად ერთი და იგივე დრო სჭირდება, იმიტომ რომ პროგრამირების საფუძვლები თითქმის ყველა ენაში მეორდება, ახლა ცვლადები, ციკლები, ფუნქციები, ну ზოგიერთში არის კლასები, ზოგიერთში არ არის კლასები, ხო? ხო გესმით, ანუ ახლა ეგ კონკრეტული საქმის კეთება თუ გინდათ ისწავლოთ C++-ით, მე მგონი დიდი დრო დასჭირდება. თან ბევრი სწავლობს C++ და როგორც მე გავიგე C++ დეველოპერებს ზოგადად პროგრამისტებს დიდი ანაზღაურება აქვთ ხოლმე, მაგრამ C++-ის დეველოპერებს თლად ისეთი დიდი ანაზღაურება არ აქვთ ხოლმე, იმიტომ რომ ბევრი სწავლობს. ხო ხვდებით ანუ ეგ მოთხოვნა ბაზარზე როგორ არის და მიწოდება როგორ არის რა და ესეთი რაღაცა გავიგე, თუმცა მე ვერ დავდებ თავს C++-თან არ მაქვს შეხება და ამიტომ წინასწარ ბოდიში ხდი თუ ისეთი რაღაცა ვთქვი, რაც თლად ანუ ზუსტი არ არის და არ ვიცი, ანუ რო გითხრათ პასუხი მაგისი, თუმცა აი რაღაცა ინტუიციის დონეზე და რაღაცა რაც გამიგია, ხო? და რაც მომისმენია, იმის შესახებ იმისკენ გამომდინარე უკვე გითხარით, ანუ ჩემი აზრი. ხო, ანუ ზუსტად ვერ გეტყვით მაგის პასუხს. კი ბატონო, ესე იგი აქ ახლა ესეთი ამბავი არის, ხო, Java და C++, ესე იგი, ну, ესე იგი ახლა აქ Java და C++, Java და C# ბოდიშიც ესე იგი ეს ენები, ну, Java-ზე აქ ახლა წარმადობა ორივეს მაღალი აქვს, ну, შეიძლება Java-ს ცოტა უფრო მეტი აქვს, ესე იგი, ვიდრე C++, გამოყენების სფეროები ძირითადად ერთი და იგივე C# ვაიმე, რა დავიჩემე C++, C#, ესე იგი, ძირითადად ერთი და იგივე სფეროებში შეიძლება გამოიყენოს, რომ Java მოსწონთ ძალიან ბანკებს. ну დიდი აპლიკაციები რაც არის Java არის მკაცრად ტიპიზებული ენა, ну ეს ვინც პროგრამირებს ცოტა იცის ის მიხვდება რაზე არის საუბარი და C#-იც და ესე იგი ну Java ძალიან მოსწონთ ბანკებს დიდი აპლიკაციების დასაწერად, ესე რომ ვთქვათ და სადაც უსაფრთხოებას აქვს დიდი მნიშვნელობა. ну ისე არის Java გაკეთებული, სავარაუდოდ C#-იც ეგრე იქნება, რომ Java ისე არის გაკეთებული, რომ
აი რა ძალიან ალბათ შეიძლება რომ არასწორი კოდი დაწერო Java-ზე, მაგრამ იმდენად ესე ვთქვათ, ესეც შედარებას აკეთებენ, რომ Java-ო იმდენად ვიწრო კორიდორში გაიძულებსო სიარულსო, იმდენი შეზღუდვები აქვს, რომ გინდა არ გინდა თუ Java-ზე კოდს წერ, ის კოდი ყველა ვარიანტში გაეშვებაო რა, რაღაცნაირად მაინც იმუშავებსო რა და Java მაგიტომ ერთ-ერთი მიზეზი გარდა იმისა, რომ არის უსაფრთხო და მაგის გარდა მაგისა, ესე იგი არის ერთ-ერთი მიზეზი Java, რატომაც მოწმობთ დიდ კომპანიებს, ესე იგი არის ის, რომ Java-ზე მეტნაკლებად კოდი იწერება ერთი და იგივენაირად, ანუ ლაპარაკია რაზე, რომ დაუშვათ ხა რაღაცა ერთი წელი მუშაობ დეველოპერად რომელიღაცა დაუშვათ პირობითად რომელიღაცა დიდ ბანკში და დაუშვათ რაღაც მიზეზების გამო შეიძლება სულ არ არის ეს მაინც ცუდი მიზეზი, რაღაცა სხვა მიზეზის გამო, ობიექტური მიზეზების გამო შეიძლება ანუ მოგიწიოთ იმქედან წასვლა, ხო, ამ სამსახურიდან. შესაბამისად ხა თუ ვიღაცა მოვა თქვენს ადგილას, ხო, იმის ინტერესი რა არის, რომ იმ დიდი ბანკის ინტერესი არის, რომ ის ვინც თქვენს ადგილას მოვა, ადვილად გაერკვეს კოდში, ხო, როგორი კოდი არის დაწერილი. ამიტომ ეს მომენტი, ეს ტრანზიციის მომენტი, რომ თანამშრომელი რო იცვლება, დიდად არ უნდა მოახდინოს ამან გავლენა, ესე იგი, იმ აპლიკაციის განვითარებაზე, რასაც წინა დეველოპერი წერდა, ხო? C#-ზეც მე მგონი ეგრე იქნება, C#-ზე უფრო ნაკლებად ის არის, რა ქვია იმას, ცოტა ისეთი ისამაკრო, მაინც არ ვეძებ ხოლმე C#-თან დაკავშირებით ინფორმაციებს. თუმცა, ესე იგი, Java-ზეც და C#-საც, რასაც შეეხება შესწავლის სირთულეზე, კონკრეტულად, ნუ, ეხა C# კონკრეტულად შესწავლის სირთულეზე, თვითონ უბრალოდ ენა რო ისწავლოთ, ანუ აქ ენა რო ისწავლოთ, ეგ არ არის რთული, მხოლოდ ენა. ანუ მხოლოდ ენა ლაპარაკია პროგრამირების საფუძვლებზე, ხო? მაგრამ აი უკვე კონკრეტული, ესე იგი, საქმის კეთება აქაც სირთულესთან არის დაკავშირებული, ნუ Java ცალკე სამყაროა, C# ცალკე სამყაროა და ნუ C#-ის დეველოპერებს ისე გვერდზე გახედვა არ ჭირდებათო და არც იხედებიანო, ესეთ რაღაცას ამოვენ იმ ხელა ეკოსისტემა აქვს C#-ს, ხო? ნუ Java-ს ეხლა კი არის ტენდენცია, რომ მიკროსერვისები, ნუ ეს ვინც იცის ახლა პროგრამირება, უფრო მიკროსერვისები არის hype-ში, ესე რომ ვთქვა და Golang და ამბები და ის Node.js და რაღაცა, ხო? მაგრამ ესე Java-ს მაინც არაფერი არ ემუქრება იქ ტენდენციებიდანაც ჩანდა ჩვენს როგორ თქვი და ნუ ახლა ესე C#-საც ნუ ორივეს დიდი community ყავს, გამოყენების სირთულე დამოკიდებულია, ნუ პრინციპში პროექტის სირთულეზე და პრინციპში ყველა ენაში ეგრეა, ნუ აქ ლაპარაკია, რომ პროექტიზეა დამოკიდებული უფრო სირთულე. ეს დაუშვათ შესწავლის სირთულეზე რო არის, ლაპარაკი ეგ უფრო საერთოდ როცა საერთოდ არ იცი პროგრამირება და უცხოხილია და ცდილობ რომ მარტივი სინტაქსის ენა აირჩიო, ეგ მომენტი არის, როცა საერთოდ სწავლას იწყებ, თორე მერე უკვე როცა კონკრეტული საქმის კეთებაზე გადადიხარ, პროექტიზე არის დამოკიდებული, ხო? რამდენად რთულია პროექტი, იმდენად რთული იქნება იმ პროექტის წერა. ნუ ძირითადად ესია რა. არიან ესე იგი სენიორ დეველოპერები, რომლებიც საერთოდ ამბობენ, რომ საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს, რომელ ენას ისწავლიო. კარგი და ცუდი ენა არ არსებობს, შენ როგორ გამოიყენებ, იმაზე აქვს დამოკიდებულიო. ესეთი აზრიც არსებობს. ხო, C# არაფერი არ ემუქრება, სანამ Microsoft-ი არსებობს, Microsoft-ის ენა არის, ნუ დესკტოპ აპლიკაციებიც იწერება, ის თამაშებიც არის ძალიან ისეთი თამაშები, რომელსაც ძალიან ისეთი ის არ ჭირდებათ რა. ესე რომ ვთქვათ, ძალიან მაღალი პერფორმატი არ ჭირდებათ და ნუ პრინციპში არც Java-ს და არც C# არაფერი არ ემუქრებათ. პერსპექტივების კუთხით, ხო? კოდის უზარმაზარი კოდის რაოდენობა არის დაწერილი, community-ც ძალიან დიდი და ისეთი მძლავრი community-ები ყავთ და მე მგონი ყველა ვაკანსიების რაოდენობაც არის. ანუ და რა ვიცი, მე მგონი ყველა ასპექტზე ვილაპარაკეთ. ერთი შევხედავ აქ კიდე, სულ მეშინია, ეს არ გამომიყენებია StreamYard-ი, სულ ერთხელ მაქვს მე მგონი. ხო, ეს კი ბატონო და ესე იგი გადავედით ახლა ჩვენ, ესე იგი Node.js-ზე და Go-ზე. კი ბატონო, Go როგორც გითხარ, Go-ც ძალიან ახალი ენა და Node.js-ი JS ნიშნავს JavaScript-ი, ესე თუ ვთქვათ და ესე იგი ეგენი ანუ ერთად რატო დავწერე აქ საერთოდ, ხო? ერთად დავწერე, იმიტომ რომ ესე იგი არის ესეთი არხები, ესე ვთქვათ, ანუ არხების thread-ები, რასაც ქვია და ანუ ესე იგი აქ ლაპარაკი არის რაზე, რომ როგორ გითხათ ახლა ეს
ანუ backend მოდი აი backend development-ზე უფრო ვილაპარაკებთ, რომ არხების ახსნა ახლა ცოტა ის არის გამიჭირდება, ანუ რა და მაინც როგორ შედარება რომ გავაკეთოთ, არხები ნიშნავს იმას, რომ მოდი ვთქვათ, რომ თუ ორი პროცესი მიმდინარეობს პარალელურად, ხო, ესე იგი დავუშვათ როგორ არის იცით, რომ ერთ პროცესს ჭირდება რაღაცა დრო და მეორე ჭირდება რაღაცა დრო. თუ მაგალითად მიმდევრობით აი ხო და აი მიმდევრობით მიმდინარეობს ეს პროცესები, ჯერ ერთი მიმდინარეობს და მე მეორე, მაშინ მაგათი დროები უნდა შევკრიბოთ, ხო? და საერთო ჯამში ამ პროცესის დასრულებას, რომელიც ორი ქვე პროცესისგან შედგება, ხო? ჭირდება ამ ორი პროცესისთვის საჭირო დროების ჯამი, ხო? მე მგონი არ უნდა წავსულიყავი აქეთ ამ ხარეს, მაგრამ ის არის რა, ხა ისეთი რაღაცების თქმა მიწევს, რაც აბსოლუტურად დაზუსტება ჭირდება, მაგრამ ნუ კაი. და თუ პარალელურად მიმდინარეობს ესენი, ხო? მაშინ უფრო მეტი დრო, რომელსაც ჭირდება, რომელ პროცესსაც ჭირდება, ორივე პროცესი იმ დროში ჩაეტევა, ხო? თუ პარალელურად მიმდინარეობს. ხა ბოდიში გიხდით, ანუ ეგ საერთოდ ეს პატივას ვთქო, რომ ეს საერთოდ ჯობდა ან თუ სლაიდები უნდა გამეკეთებინა, ან საერთოდ არ უნდა მეთქვა, მაგრამ ნუ თუ ისე არის, თუ დასერჩავთ, ანუ ცოტა შეიძლება სირთულეს წააწდეთ, მაგრამ მაგაშიც გაერკვევით რა, ხა არაფერი არ არის, ხო? ისეთი, ანუ იდეის დონეზე და ზოგადი კონცეფციის დონეზე რო გაერკვეთ, არ არის პრობლემა, ხო? ძალიან რთული არ არის, ხო? ხო. და ანუ ბექენდისზე არის ლაპარაკი. ბექენდი რა არის, ხო? ბექენდი არის რა, რომ უხეშად რო ვთქვა, ბექენდის შეიძლება იქ ბევრი ის არის, ფენები აქვს ბექენდს, მაგრამ ნუ ესეთი ეკრანზე რასაც ხედავთ ვიზუალურად, ხო? ეგ არის ფრონტენდი, ნუ მარტო ეგ არა, კიდე იქ რაღაცები არის, მაგრამ რასაც ვერ ვხედავთ ეკრანზე, ეკრანის უკან, ეკრანის მიღმა, გაგრძელებაზე რაღაცეები რო ხდება, აი ეგ არის ბექენდი, ხო? ანუ ან ესეთი შეიძლება იყოს რაღაცა სერვერი, ნუ სერვერი როგორც გითხარით, არჩეული კომპიუტერი, იმ სერვერის უკან შეიძლება იყოს ბიზნეს ლოგიკა, დაუშვათ და იმ ბიზნეს ლოგიკის უკან კიდე სიღრმეში იყოს, ესე იგი, მონაცემთა ბაზები, ხო? მონაცემთა ბაზები რა არის? მონაცემთა ბაზები არის ესე იგი, ბექენდი რა არის, ხო, რისგან შედგება, ხო, ესე რომ ვთქვათ, ესე იგი ბექენდი შედგება, რომ ესე პირობითად რომ ვთქვათ, სამი ფენისგან რა, ეს ძალიან უხეში დაყოფაა, მაგრამ ესე რომ ვთქვათ რა, პირველი ფენა ყველაზე სიღრმეში არის მონაცემთა ბაზები, ესე რომ ვთქვათ, მე არის ეს ბიზნეს ლოგიკა, რომელიც ესე იგი როდესაც ვწერთ ბექენდის სერვერზე და მაგის მერე არის კიდე ერთი სერვერი, რომელზეც ეხლა არ პარაკებ კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ეგ სერვერი არის დაუშვათ ისეთი, რომელიც ესე იგი ძალიან ნუ ბევრი ის რა აქვს დანიშნულება მაგებს, კიდე იქ შუადური სერვერი, რომელიც არის მაგის ერთ-ერთი დანიშნულება არის, რომ როგორ გაანაწილოს რეკვესტები რა, სერვერების მიხედვით რა. ნუ ესე load balancer-ი ქვია მაგას რა და ნახეთ ეგიც თუ დაგაინტერესებთ, დასერჩეთ, ეგ არის ერთ-ერთი Nginx-ი არის, ერთ-ერთი ეგეთი სერვერი, ხო? ხო, კი ბატონო, ნუ ეხა ბექენდისთვის გამოიყენება Go და Node.js-ი ორივე, ნუ ბექენდი ვილაპარაკეთ რაც არის და ესე იგი აქ ლაპარაკია კიდევ იმაზე, რომ ესე იგი სტარტაპების ესე იგი აი ბაზარზე, ესე იგი სტარტაპების დიდ საკმაოდ მსუყე ნაწილს ერთად ფარავს Go და Node.js თავიანთი, ესე იგი, იმ თვისებიდან გამომდინარე, რომ ამ არხებთან, აი არხები, რაც დაუშვათ არხები არის საჭირო იმისთვის პარალელურად, რომ ესე იგი ბევრი პროცესები, ესე იგი request-ება მოდი ერთმანეთს, ესე ვთქვათ, ერთმანეთი არ დააყოვნონ რა, ესე რომ ვთქვათ და დაუშვათ პარალელურად, ესე იგი ბევრი, ესე იგი პროცესი მიმდინარეობდეს რა და აი ესე იგი მაგ კუთხით Go და Node.js ერთმანეთს კონკურენტებიან ესე რომ ვთქვათ და საერთო ჯამში ესე იგი ვაკანსიების რაოდენობას რო შევხედოთ, საკმაოდ მსუყე ნაწილს ვაკანსიებს, ანუ თავისთვის მიაქვთ Go-ს და Node.js ერთად ესე რომ ვთქვათ, შესწავლის სრთულეზე, ესე იგი Go-ზე უფრო მარტივი ენა ხა მე რაც ესე იგი მე რაც ვიცი ეგ არის ერთადერთი Python-ი და სადღაც მე მოდის Go სირთულის მიხედვით შესწავლის კუთხე და მაგის მომდევნო არის Node.js, იმიტომ JavaScript-ის შესწავლაზეა ლაპარაკი, ხო? თუმცა JavaScript-იც ძალიან
არ არის რთული შესასწავლი, ესე რომ ვთქვათ, კი, მერე უკვე როგორც ამბობენ, ანუ მე ცოტა JavaScript-თან მქონდა შეხება, ანუ რა, JavaScript-ი ძალიან კარგად არ ვიცი, ძალიან კარგადაც არ ვიცი, მინიმალისტურად ვიცი, მაგრამ ნუ როგორც ამბობენ, რომ უფრო სიღრმეში რომ მიდიხართ მერე, ხო? მერე უკვე რთულდება, ანუ JavaScript-ი რა, ესე რომ ვთქვათ რა, მაგრამ თავიდან არ არის რა, ესე დამწყებებს ურჩევენ ან Python-ი, ან JavaScript-ი, ან რა მნიშვნელობა აქვს, რომელი ენას ისწავლიო, ესეთ რაღაცას ეუბნებიან, ესე იგი, დამწყებებს. ხო, გამოყენების სირთულე ხა, ნუ Go-ზე და Node.js-ზე არ მიწერია მე, მაგრამ ნუ შეიძლება ცოტათი უფრო გამოყენების კუთხით Go არის ადვილად უფრო გამოსაყენებელი. ნუ Go გავს Java-ს რაღაც იმ კუთხით, რომ Go-ზე რაღაცა კოდი რო რაღაცა solution-ი რო იწერება Go-ზე, ზუსტად ისე solution იწერება ყოველთვის ისე. აი მაგათი Python-ი და მეგონი JavaScript-იც მაგის საშუალებას გაძლევს, რომ ერთი solution-ი დაწეროს სხვადასხვანაირად. და ამიტომ ესე იგი Go-ზე წერა ცოტა შეიძლება რთულია, მაგრამ სამაგიეროდ ხმის დაწერილ კოდს რო უყურებ, ხო? ძალიან ადვილი გასაგებია, იმიტომ რომ ყოველთვის ერთი და იგივე ტიპის solution-ები იწერება ერთნაირად. და შესაბამისად ეს უპირატესობაც აქვს. ძალიან მარტივია, Go შეიძლება, რა ვიცი, ხა პროგრამირება თუ იცით, შეიძლება ორ კვირაში ინსტალოთ Go, ესეთი ამბავი არის რა. ხო, და ნუ ესეთი community ხა Go ახალი ენა და ძალიან დიდი community შეიძლება არ ყავს, ესე რომ ვთქვათ, Node.js-ის და ზოგადად JavaScript-ის რაოდენობის community არ ყავს, კოდის რაოდენობა Go-ზე ვთქვით, რომ ესე იგი, ნუ ხა JavaScript-ზე Node.js-ი ხა ხო ეს გასაგებია, ნუ JavaScript-ი ხო და რამდენი კოდი იქნება დაწერილი და Go-ს რაც შეეხება, კიდევ ერთხელ გავიმეორო, Docker-ი და Kubernetes-ი დაწერილია Go-ზე. ეს ორი დიდი პროექტი რა, ესე რომ ვთქვათ და თვითონ Go-ზე დაწერილი მე ჩემი აზრით. ნუ პერსპექტივებს ახლა რაც შეეხება, ერთი წამით კიდევ ერთხელ შევხედავ აქ. კი ბატონო, აქ ხო არაფერი არ არის. პერსპექტივებს რაც შეეხება, ესე იგი, ვიმე, ოდიში პერსპექტივებს ახლა რაც შეეხება, ნუ ახლა JavaScript-ზე იქეთაც მექნება მე ლაბარაკი ფრონტის მხარესაც და მობაილის მხარესაც ორი სიტყვით JavaScript-ს იმის გამო რომ JavaScript-ი დავუშვათ, ესე იგი, დავუშვათ რა JavaScript-ის ბრაუზერის ენაა, ესე რომ ვთქვათ, მაგიტომ JavaScript-ს არაფერი არ ემუქრება და Go-ც, ნუ Go არის, Golang არის, ესე იგი Google-ის ენა, cloud service-ებისთვის იყენებენ და ესე იგი Go-საც ჯერ მაინც მე გამიგია რომ მაინც რაღაცა ეჭვის თვალყურებენ, იმიტომ რომ Google-იო ცოტა Google ისეთიაო ხანდახანო უცებ ესე თითის დათკაცუნებით თუ შეუძლია რაღაცა პროექტი გააუქმოსო და მიატოვოსო, ესე რომ ვთქვა თუ რა და Go-ს ახლა ესე ვთქვათ ალბათ არ მიატოვებს Google, მე ამჯერა მაგისი და ბევრს არ ჯერა, მაგრამ რაღაცა მაინც ესეთი ეჭვისის გამოუთქვათ, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ნუ არაფერი არ ემუქრება რა, Go-ს შეგიძლიათ ისწავლოთ რა. ხო, ესეთი ამბავი არის. ნუ ვაკანსიების რაოდენობას რაც შეეხება, ნუ ეხლა Node.js-ზე გასაგებია, ნუ ერთ პრინციპში ვილაპარაკეთ, ნუ Go-ზე შედარებით რა თქმა უნდა, ესე იგი ნაკლები იქნება ვაკანსიების რაოდენობა, ხო? მე ყველა ბუქტი გავარჩიეთ და ეხლა გადავედით, ესე იგი, mobile-ზე და front-end-ზე. ნუ mobile და front-end-ი ერთად ჩავდე, იმიტომ რომ მაინც და მაინც არც ერთზე ის არ მაქვს, ესეთი რაღაცა ძალიან დიდი ჩამოყალიბებული ესეთი წარმოდგენა. ნუ Swift-ზე თალკე შეიძლება Swift-ი და Kotlin-ი, ანუ Swift-ი არის, ესე იგი, iOS დეველოპერებისთვის, ხო, ესე იგი, იმის Swift-ი არა მარტო, ესე იგი, Swift-ზე ბრაუზერიც არის მე მგონი დაწერილი. Swift-ი ისეთი ენაა, C-ს ოჯახის ენაა, Swift-ი, მაგრამ ანუ ესე იგი რაღაცებით გავს Rust-ს, ანუ ნუ ახლა კიდევ ერთხელ ისეთ რაღაცებზე არ მინდა ვილაპარაკო, ისეთ რაღაცები არ მინდა ვახსენო, რომ ძალიან ბევრი შეკითხვის ნიშანი დავტოვო, მაგრამ ნუ ესე ვისაც ცოტა პროგრამირება ესვის, ანუ ესე იგი garbage collector-ი არ აქვს C-ს რა, ესე რომ ვთქვა და რაღაცა Rust-ის გავლენაც განიცადა, Python-ის გავლენაც განიცადა Swift-მა და ნუ ისეთი ენაა რა, ანუ თუ სწორად მახსოვს მე რომ ესე იგი Windows-ისთვისაც შეგიძლიათ წეროთ რაღაცეები Swift-ზე, Linux-ისთვისაც შეგიძლიათ წეროთ და iOS-ისთვის ხო შეგიძლიათ წეროთ, ხო? Mobile development-ზეც გვაქვს, mobile development-ზეც
გვაქვს ლაპარაკი, ხო? Kotlin-ი არის ესეთი, როგორ ვთქვი, თუ სწორად მახსოვს, Google-ის მიერ შექმნილი ენა. Kotlin-ი Java-ს ის არის შვილივითაა, ესე რომ ვთქვათ რა. უფრო ისეთი ისა, უფრო შედარებით რაღაცები გაუმჯობესებული არის Kotlin-ში, ცოტა უფრო აბსტრაქტულია და ესე იგი Android-ისთვის არის რა. React Native არის ესეთი JavaScript-ის უნდა იცოდეთ, მან React Native 0 წეროთ, ეგ არის რომ iOS-ზეც და Android-ზეც, iOS-ისთვისაც და Android-ისთვისაც შეგიძლიათ წეროთ React Native-ზე და მაგისი კონკურენტი არის, ეს ახალი ის არის, რაღაცა ესე ვთქვათ, ძალიან ახალი რა, ანუ ესე იმას ბევრი რამე ამის შესახებ არც ვიცი Flutter-ი არის, რომელიც დაუშვათ ტექნიკური კუთხით, ესე რომ ვთქვათ, აი დართი არის ენა და აი მაგ კუთხით ეკონკურენტება React Native-ს, მაგრამ Flutter-ზე როგორც გავიგე, ანუ მარტო ესე იგი მარტო mobile development-ზე არ არის desktop აპლიკაციებს, Word-ს რო გახსნით მაგალითად, ხო? პირობითად ვიძახი, ხო რაღაც ვიზუალს ხო ხედავთ Word-ის ან Excel-ის, რა ვიცი, ხო? აი ეს desktop აპლიკაციის იმის ფრონტის მხარეც შეიძლება დაიწეროსო. ესე რომ ვთქვათ. ეს mobile-ზე რაც ვთქვით, ესე იგი აქ JavaScript-ი და front-end framework-ები მეთქი მიწერია, აქ ახლა არ დავიწყებ React-ი, Angular-ი რაღაცა კიდე არის, Vue თუ Vue თუ როგორც არის და ესე იგი ესეთი ამბავი არის, რომ მაგაზე ხა მაინც არ ვილაპარაკებ, ახლა მაგდენის უფლებას შეცავს არ მიცემ და ესე იგი ჩვენ ხა ვუყურებთ კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმ გამოთქმას დინოზავრებს, ესე ვთქვათ, ეს არის Ruby და PHP, მაგრამ PHP-ზე ძალიან ბევრი კოდია დაწერილი. ანუ ესე რომ ვთქვათ და Ruby ანუ ესე ამბობენ რომ Python-ს აბრალებენ, Python-მა მოკლაო Ruby-ო. მაგრამ PHP-ზე რავი, მაგასიები არის ხო და რა ვიცი, ანუ ნახეთ თქვენ თვითონ და შეაფასეთ, ესე ამბობენ რომ მოძველებული ენა, ის არის 1000 რაღაცას ამბობენ, მაგრამ მაინც ცოცხალია PHP. რაღაცა პროექტებში გამიგია რომ Ruby-საც იყენებენ, მაგრამ ეს უფრო რაღაც ძალიან კონკრეტული არჩევანია იმ ადამიანების, ვინც Ruby-ს იყენებს რა, ესე რომ ვთქვათ. TOB-ზეც იქ Ruby იმაშიც კი არ იყო, მის მეორე სიაში იყო თუ გახსოვთ. ხო. და კი ბატონო, Python-ი, გადავედით Python-ზე. ესე იგი, ეს ახლა ამ Python-ზე ახლა ცალკე ვილაპარაკებ. წარმადობის მიხედვით, ესე იგი, დაბალი წარმადობა აქვს Python-ს, ესე იგი, მოდი გადავიდეთ პრინციპში, დაბალი წარმადობა აქვს Python-ს, Python-ი არის ძალიან, ესე იგი, მანქანაზე გაშვებული, არის ძალიან ნელი Python-ი, ხო? ესე იგი, მაგას თავისი მიზეზები აქვს და როგორც ამბობენ, თავიდან Python-ი რო იქმნებოდა, აი ზუსტად ეგ იყო, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად მარტივი გამოსაყენებელი, ისე რომ მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის და იმ ფეხებზე დაგვეკიდებინა, ესე იგი, მაგისი სისწრაფე, როცა მანქანაზე იქნებოდა გაშვებული. მაგრამ აქ არის რამოდენიმე მომენტი. ეხლა რასაც ეძახიან, თუ Python-ზე სწორად დავწერთ კოდს, ხო? ახლა გასაგებია რომ Python-ს რაღაცა სფეროებში საერთოდ ვერ გამოვიყენებთ, მაგრამ თუ Python-ზე სწორად დავწერთ კოდს, აი, რასაც ქვია user latency, რო ალოდინებ user-ს, ხო? ეგ მომენტი მაგათაც არც იქნება შესამჩნევი. კიდე ერთხელ ვიმეორებ, გააჩნიათ რა არის პროექტი და რა კოდს წერთ და თუ სწორად წერთ, იმასაც გააჩნია, ხო? გარდა მაგისა, არის ესეთი ამბავი, რომ ესე იგი, ყოველთვის არ არის მანქანაზე გაშვებული Python-ი ნელი. და როგორ ხდება ეგ, როგორ გვარდება ეგ, რომ ესე იგი Python-ი არ არის ნელი, მიუხედავად იმისა, რომ ნელია. საქმე იმაშია, რომ აქ ჩვენ ესე იგი, ესეთი რაღაცა უნდა წარმოვიდგინოთ, ბაინდინგების ამბავია ეგ, რასაც ქვია, ხო? რაზე გვაქვს ლაპარაკი, ესე იგი, ხო? ესე იგი, Python-ზე კი ვწერთ კოდს, მაგრამ რეალურად იმ კოდის უკან არის მეორე ფენა, სხვა ენაზე დაწერილი კოდი და ის მუშაობს. ესე იგი, აქ როგორ რაღაც არის, რომ ესე გვაქვს კონკრეტული ესეთი ბიბლიოთეკა, რომ ესე იგი NumPy ქვია, Numerical Python, ესე ქვია, ეს ბიბლიოთეკა არის, ესე იგი, გამოიყენება, ესე იგი, მათემატიკური ფუნქციების ნაკრებია, ესე რომ ვთქვათ, და ესე იგი, ეს მათემატიკური ფუნქციების ნაკრებით ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ მასივებზე, ვინც იცის ესე Python-ს Python-ის ლისტი ვისაც უნახია, ვინც იცის, მაგრამ იქ კიდე განსხვავება არის, array, NumPy-ის array, ცოტა სხვა რაღაცაა ვიდრე Python-ის მასივი, მაგრამ ისე
იმათ რა ისე ინტუიციის დონეზე შესაძლებელი და მატრიცებზე, ხო? მოქმედებების განსახორციელებად. საქმე იმაშია, რომ ზუსტად კოდის ის ნაწილები, რომლებიც ესე მძიმე გამოთვლებისთვის არის საჭირო, ანუ ეგენი დაწერილი არის C-ზე. ანუ ესე იგი Python-ზე კოდს წერ, ზედაფენა ეს არის და უკან მუშაობს C-ს კოდი. ახლა რა თქმა უნდა, დამატებით ერთი ფენა რო გაქვს ზემოდან შენ Python-ზე, ხო? ეს ამის გამო ცოტა უფრო ნელა მუშაობს, ვიდრე ეს კოდი იქნებოდა დაწერილი სუფთად C-ზე, ხო? მაგრამ შედარება არ შეიძლება თვითონ Python-თან შედარებით, ხო? თვითონ Python-თან შედარებაც არ შეიძლება, ხო? ისეთი მომენტია, რომ ერთი რაღაცა მომენტის მერე უკვე C-ზე მუშაობს ის კოდი. ხო, ნუ ესეთი რაღაც არის, სხვა საშუალებებიც არის ასაჩქარებლად, Python-ის ასაჩქარებლად შესაძლებელი. შესაძლებელია, რომ დავუშვათ Rust-ზე დავწეროთ კოდი ფაილში და მე იმ ფაილიდან Python-ის ფაილში ეს კოდი გამოვიძახოთ, როგორც ჩვეულებრივი ბიბლიოთეკიდან გამოვიძახებდით და ერთი სიტყვით, თუ ჩვენ გვინდა რომ Python-მა ჩქარა იმუშაოს, არის საშუალებები მაგისი, რომ ახლა ხო ხვდებით ახლა რაც არის თვითონ Python-ი იმასთან შედარებით, რომ ახლა Java-სავით და იმასავით რა ქვია იმას, ხო? ნუ ახლა თუ C-ზე კონკრეტული ნაწილები NumPy-ში მართლა შეიძლება Java-სავით მუშაობდეს, ისე სწრაფად მუშაობდეს, იმიტომ რომ C-ზეა უკან დაწერილი, მაგრამ საერთო ჯამში ახლა სუფთა Python-ს ვერაზუს ვერ გავაკეთებთ ისე, რომ მუშაობდეს C-სავით და Java-სავით, ხო? ეგეთი ჯადოსნური ის არ არსებობს. ყოველთვის რაღაცა კომპრომისის გაკეთება გვიწევს, რომ თუ ენა ადვილად შესასწავლია, მაშინ რაღაცა პერფორმატიულობა უნდა დავთმოთ, თუ ესი არის ისი ის უნდა დავთმოთ, თუ ვიგებთ ძალას, ვაგებთ მანძილს. ფიზიკაში როგორც არის, ისეთი ამბავია, ნუ მაგას ვერ ავსვთებით რა. ხო, კი ბატონო. ხო, ეს ახლა NumPy-ზე ორი სიტყვით რო ვთქვათ, ანუ გამოიყენება, ესე იგი, NumPy-ზე არის დაფუძნებული TensorFlow, არის ესეთი ხელოვნური ინტელექტის დეველოპერები იყენებენ მაგ ბიბლიოთეკას და NumPy-ზე არის კიდე დაფუძნებული Pandas-ი, რომელიც ესე იგი მონაცემთა ანალიზში გამოიყენება. ხო, ეგეც და კიდევ იმისთვის, რომ აი მოამზადოთ მონაცემები, რომ ესე იგი რომელ მონაცემებითაც გამოუკვებავთ ხელოვნური ინტელექტის მოდელს, რომელიც ამ მონაცემებზე გაიცრუთ, მაგრამ მაგ კუთხით ხარ ვიდა ხა ძალიან შორს წასვლა, ესე რომ ვთქვათ. კი ბატონო, ამის მე რამე მაქვს, არა, ეს არის ბოლო სლაიდი, ერთი შევხედო, კიდევ ვინმე რამე შეკითხოს ხო არ სვავს და კი ბატონო, მე მგონი აქ ხართ და მიყურებთ, რა ვიცი. ხო, კი ბატონო და ეხა ვილაპარაკოთ, ესე იგი, პროგრამირების რომელ სფეროებში გამოიყენება Python-ი, ხო? ნუ Python-ი არ არის ერთადერთი ენა, რომელიც ხელოვნური ინტელექტის დეველოპმენტში გამოიყენება და მონაცემთა ანალიზის მიმართულებით გამოიყენება, მაგრამ ნამდვილად ჩემპიონია Python-ი მაგ-ორი მიმართულებით და ესე იგი ყველაზე მზარდი ენაა და მე თავიდან გითხარით, რომ ვილაპარაკებ მეთქი იმაზე მეთქი, რომ ესე იგი რა მოხდა მეთქი, ხო? და ბოლო წლების მანძილზე, ანუ ესე იგი ბოლო წლების მანძილზე სავარაუდოდ ზუსტად მაგიტონ და არა მარტო მაგიტონ, იმიტომაც რომ ყველაზე ადვილად სასწავლია Python-ი, ყველაზე ნაკლები დრო მიაქვს Python-ს, როცა ესე იგი ჩვენ კონკრეტულ საქმეს ვაკეთებთ, კონკრეტულ პროექტს ვაკეთებთ და იმიტომაც რომ ესე იგი ძალიან ესე იგი თითქმის კი ჩემპიონია ხელოვნური ინტელექტის და მონაცემთა ანალიზის მიმართულებით, ამის გამო Python-ი არის ძალიან პოპულარული. თუმცა Python-ი გამოიყენება back-end development-ში, ისეც როგორც Instagram-ი და YouTube მე მგონი არის ესე იგი რაღაც Python framework-ზე არის დაწერილი მე მგონი, ხო? ესე ზუსტად არ მახსოვს, ზუსტად ვერ გეტყვით, არ მინახავს, მაგრამ როგორც ვიცი, ეგრე არის, რომ რაღაცა Python framework-ებზე არის დაწერილი ორივე, ხო? კი ბატონო, ნახეთ, თქვით ახლა ხელოვნური ინტელექტი, მონაცემთა ანალიზი, back-end development-იც, თქვით ეს სამი მიმართულება და მეოთხე მიმართულება არის პროტოტიპირება. ესე იგი პროტოტაიპინგი, ერთი შევხედავ, აქ არის წერებოდეს ვინმე რამეს. არაფერი, კი ბატონო. სად ვიხმი კაცო? ხო, პროტოტიპირება. პროტოტიპირება ნიშნავს რას? პროტოტიპირება
არის ესეთი რაღაცა, რომ სანამ თვითონ პროექტის დაწერას დავიწყებთ, ხო? აი გვეუბნება ისა რა ქვია მას, მოპირობითად თუ ვიზახი, ბიზნესის მხარე გვეუბნება, რომ აი ესეთი რაღაცა გჭირდება, ხო? და პროტოტიპირება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თვითონ პროექტს კი არ ვაკეთებთ, საბოლოო პროექტს კი არ ვაკეთებთ, Python-ზე ვაწყობთ პროექტს, უცებ, რომ ნახოთ რა როგორ მუშაობს რეალობაში და ანუ რაზე შეიძლება ყურადღება მივაქციოთ და რაღაც. ანუ ესე იგი წინა პროექტს ვაკეთებთ რა Python-ზე ზუსტად იმის გამო რომ ესე იგი ნაკლები დრო მიაქვს ანუ კოდის წერის დროს ძალიან მარტივად შეიძლება Python-ზე ესე იგი ყველაზე ნაკლებ დროს Python-ზე თუ გააკეთებ ამ პროექტს მაშინ წაგართმევ დროს ამიტომ პროტოტიპირება ესე ვთქვათ ესე წინარე ვარიანტის პროექტის წინარე ვარიანტის გაკეთება, ესეთი პრე-პროექტის ისა შექმნა ხდება იმაზე Python-ზე ძალიან, აი თუ დავუშვათ Python-ი იცით, ყოველთვის ჯობია რომ Python-ზე გააკეთოთ პროტოტიპირება. სკრიპტინგი არის პატარ-პატარა კოდების წერა, რომელიც რაღაცა კონკრეტულ საქმეებს გიგვარებთ რა, ესე რომ ვთქვათ, პატარა საქმეს გიგვარებთ, ესეთი ამბავი არის, რომ პატარა სკრიპტების წერა, ესეთი ძალიან მოსახერხებელია და ესე იგი მე ვთქვი წინაზე რომ Flask-ი მამეთქი, გამაკვირვა მეთქი, ახლა მე იმას რომ უყურებთ, რატო არის უფრო მარტივი მეთქი. საქმე რაშია, Flask-ი არის Python-ის ყველაზე მარტივი, ესე იგი, ფრეიმვორკი და ზოგადად დაუშვათ სტარტაპს უნდა რომ ასე იგი რაღაცა პროგრამის სტარტაპს ჭირდება რომ პროგრამისტმა რაღაცა გაუკეთოს რაღაცა პროექტი გაუკეთოს რომელსაც სტარტაპი მოკიდებს ხელს წავა ინვესტორებთან და ეტყვის რომ აი ამას ვაპირებთ და თუ შეგიძლიათ რომ დაგვაფინანსოთ აი ესეთი სიტუაცია შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ხო და აი მასეთი პროექტების დაახლოებით 80% გაკეთებული არის WordPress-ზე ანუ ისეთ ვიზუალურად ვაჩვენო რა საერთოდ ესე იგი ბექენდი არ ჭირდება მასეთ პროექტს რა ესე რომ ვთქვათ რა ესე Python-ზე Flask-ზე დაწერილი ბექენდი შეიძლება საერთოდ არ ჭირდება ხო კეთებ WordPress-ზე მაგრამ თუ რაღაცა მინიმალისტური ბექენდი მაინც ჭირდება პროექტს რო აჩვენოს აი იმას რა ქვია იმას ხო ესე სტარტაპმა აჩვენოს ვიღაცა ინვესტორს და თხოვოს დაფინანსება ხო აი მაგ შემთხვევებში უკვე Flask-ს უცებს საუცფათოდ იყენებენ Flask-ს და სავარაუდოდ ეგ მომენტი იყო იქაც არ ვიცი ვერ დავდებ თავს მაგრამ ესეთი ის მომაფიქრდა ეხა ის რო ნახე რომ Flask-ი ჯანგოს ეხლა არა მანამდე ვნახე სანამ იმას აქ შემოვიდოდი ლაივში გავიდოდი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ეს მომაფიქრდა თავში, ხო? და სამეცნიერო გამოთვლები ეს ისეთი რაღაც არის, რომ ესე იგი, ნუ ახლა Python-ი რა თქმა უნდა Python-ს იყენებენ სამეცნიერო გამოთვლებში, ესე იგი, ნუ მაგრამ სხვა ენებსაც იყენებენ მეცნიერები, ნუ ეგ ისეთი მომენტი არის. ნუ პრინციპში ახლა მე დავამთავრე აქ, ესე იგი რაზეც მინდა მელაპარაკა და ეხლა ერთი ის უნდა გავარკვიო აქ როგორ დაგასმევინოთ შეკითხვები თუ აქ ხართ საერთოდ ხმის ჩართვა აქ შეიძლება თუ უნდა მოიწეროთ მეტა რა ვინმე რამე მოიწერეთ აბა თუ აქ ხართ მარტო ვარ კაცო როგორ ნახო ან ეგ როგორ ნახო რამდენი პრინციპში ყველაფერი გითხარით არ ვიცი როგორ ნახო აქ ნუ ეგ არის არავინ არაფერს არ იწერება ან არავის არაფერი შეკითხვა არ აქვს ან მარტო ვარ და ვლაპარაკობ რა ვიცი კი დაიდება ჩანაწერი დაიდება ვიმე ჩანაწერი დაიდება აუცილებლად თუ რაიმე შეკითხვა გაქვთ, რა ვიცი, აქ მოიწერე, არ ვიცი, საერთოდ ხმით მე მგონი ანუ რო შემეკითხო, ანუ ვერბალურად ეგ მე მგონი არც აქვს ამას მაგის ფუნქცია და რავი, წერილობით თუ რამე გინდა სხვა, შემეკითხეთ, არ არის პრობლემა.
კი ბატონო. თუ არაფერი შეკითხვა არ გაქვთ, დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ესე იგი საინტერესო იყო თქვენთვის და იმედი მაქვს, რომ ვინც აწი უყურებს ჩანაწერს, იმათვისაც საინტერესო იქნება. გმადლობთ, რომ დამესწარით და ნახვამდის.